Abaște de ახალგაზრდა ეროვნულ ცენტრში დღეს ჯაზის საერთაშორისო დღეს აღნიშნავენ ახალგაზრდა მუსიკოსი კემო იგივე ლევან კემულარია კონცერტს გამართავს. Ჯაზ შემსრულებელი მსმენელის წინაშე მრავალფეროვანი პროგრამის წარსდგება საღამოზე კემოსთან ერთად ბენდი კემოს სექსტეტით დაუკრავს. ორიზიება სხვადასხვა თაობის ჯაზის შემსრულებლები დაესწრებიან კონცერტის შემდეგ გამართება დისკუსიაც ქართული ჯაზის და მისი პრობლემების შესახებ ლევან კემულარიას საღამო ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრში დღეს 4 საათზე დაიწყება. Da, ce înțeleg cu itchiar rom, mă dicte pentru a tăgnișnă jazzi certa și orice dreg rom. În zorii ați certmen spita UNESCO am camuat scăte ușda tabrăz. Da, mașii vom găzdui noi sitea, întorom și găzdui cu urcita ot camotit. Paște da, ha căsătă biserom din centru stărbazi. Miștui sta găzdui. Ce sulde ba? Exnerin, ce sulde ba? Să cutai compoziție bi. Acedan, et compoziția saxofonistis, cahjogașulis. Este aris Georgi Garseveneșvili, romel ce ჩვენი მეგობარი იყო და აღარ არის დღეს სამწუხაროდ და ამჩენ ჩემი კომპოზიცია. Ასე თქვა ეს ერთ-ერთი პირველი სოლო კონცერტია ჩემთვის.